გამარჯობათ მეგობრებო, როგორც ხედავთ, სანდრო თამაშობს Dead Rails. ეხლა ხდება 2026 წელი და ანუ ხო რა, ანუ Dead Rails ძალიან მიტოვებული თამაში არის და მოდი აბა ვნახოთ რას აკეთებს. აუ ეს გამოვთო. ეგ არის აუ სად არის შესული? ხო, ანუ ეს თამაში მაქვს ძალიან მიტოვებული. მოდი აბა კლასებში შევიდეთ. ანუ ბევრი კლასი მაქვს. ანუ ვერ ვუშვი მიწერია პროსტა. არ მიწერს რა რო გააქვს. ანუ ეს დაღობული თამაშია და გამოვიდა.